ჰ1ერთი ვირუსით ქუთაისში ფეხმძიმე ქალი გარდაიცვალა. ექიმების ინფორმაციით პაციენტი ჯერ ზესტაფონის სამედიცინო ცენტრში, შემდეგ კი გართულებული მდგომარეობით ქუთაისში გადაიყვანეს. 37 წლის ქალბატონ სონხრივი პნევმონია აღენიშნებოდა და მისი გადარჩენა გართულებული მდგომარეობის გამო ვეღარ მოხერხდა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის განცხადებით კი ჰ1ერთი გრიპის შემთხვევების შემცირდა. ოფიციალური ინფორმაციით წელს სეზონური ვირუსი სულ 263 შემთხვევა დაფიქსირდა, აქედან გარდაცვლილია 19 ადამიანი. სახეზეა გრიპის გავრცელების კლების ტენდენცია ქვეყანაში. ეს დასტურდება როგორც მიმართვიანობის კლებით სამედიცინო დაწესებულებებისადმი, ისე ჩვენთან დადასტურებული შემთხვევების რაოდენობით. როგორც პროგნოზირებდით, ალბათ ეს კლების ტენდენცია უფრო მოიმატებს სადღაც მარტის 10 რიცხვიდან პირველ დეკადაში. სამწუხაროდ წელსაც გვაქვს გარდაცვალების შემთხვევები. დღევანდელი რიცხვით დადასტურებულია ჩვენს ცენტრში 19 შემთხვევა გარდაცვალების.